ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ურთიერთობები თავდაცვის სფეროში ამერიკაში ოფიციალურ ვიზიტამდე ერთი კვირით ადრე ლევან იზორია ამერიკის ელჩს შეხვდა. მინისტრის განცხადებით საქართველოს თავდაცვის რეფორმისთვის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან 100 მილიონზე მეტი ამერიკული დოლარი დაიხარჯება, რაც ქვეყნის თავდაცვის შესაძლებლობებს და ქვეყნებს შორის არსებულ სტრატეგიულ თანამშრომლობას გააძლიერებს. გადავდივართ თვისობრივად ახალ ეტაპზე. მინდა ვთქვა, რომ წელს და მომავალ წელს ამერიკის შეერთებული შტატები დახარჯავს თავდაცვის რეფორმისთვის 100 მილიონზე მეტ ამერიკულ დოლარს, რაც ჩვენ თავდაცვის შესაძლებლობებს კიდევ უფრო გააძლიერებს და ჩვენს ორ ქვეყნებს შორის არსებულ სტრატეგიულ თანამშრომლობას ძალიან მაღალ ხარისხში აიყვანს. საქართველოს თავდაცვის მინისტრს ორ ძალიან მნიშვნელოვან ვიზიტამდე შევხვდი. ბრიუსელში, სადაც ნატოს თავდაცვის მინისტერიალი გამართება და შეერთებულ შტატებში, სადაც მინისტრი უქმეებზე გამგზავრება. ამერიკის საელჩო მოუთმენლად დელის ამ ვიზიტის განხორციელებას. დაგეგმილია შეხვედრები თავდაცვის მდივან ჯეიმს მატისთან. ეს შეხვედრა ჩვენი ურთიერთობის ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე შედგება. ვიცე-პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტის შემდეგ მომავალ წელს კი საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა დაიწყება. ეს არის წვრთნის მასშტაბური პროგრამა, რომელიც გაზაფხულიდან ამოქმედდება. ვიზიტის ფარგლებში მინისტრს ასევე შესაძლებლობა ექნება ვაშინგტონში კაპიტოლიუმსა თუ თეთრ სახლში ფართო სპექტრის პოლიტიკოსებს შეხვდეს.